happy to have you here, and thank you for being a friend of America, freedom, and the Heritage Foundation. Nice to meet you, sir. Good to meet you. How are you? Georgia leadership. It's an honor to be a part of this, the world. We know all the benefits shared today, especially coming from that region like this. Ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი გარდა იმისა, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები ვაშინგტონში არის შესაძლებლობა, რომ ესაუბრო ადამიანების ძალიან დიდ ჯგუფს, ფართო წრეს, რომლებიც გავლენას ახდენენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე, როგორც ცალკეულ ქვეყნებში, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებში და საერთაშორისო კონტექსტში. და დღეს ჰქონდა ჩვენ შესაძლებლობა, რომ გვიმასპინძლა ერთის მხრივ Heritage Fund-მა, რომელიც საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი მეგობარია ძალიან ბევრი წლის განმავლობაში, იმის მიუხედავად ხელისუფლებაში რესპუბლიკელები არიან თუ დემოკრატები. და უკვე დღის მეორე ნახევარში Atlantic Council-ის ეგიდით ძალიან საინტერესო მრგვალი მაგიდა მოეწყო, სადაც ათამდე სხვა ორგანიზაციების ხელმძღვანელებიც ესწრებოდნენ. ასეთი ღონისძიებები გაძლევს შესაძლებლობა ერთის მხრივ გაცვალო აზრები, მოსინჯო შენი არგუმენტების სიმყარე, მიიღო რჩევები და ასევე, როდესაც ესაუბრები მეგობრებს და ორივე შემთხვევაში ჩვენ მეგობრების გარემოცვაში ვიყავით, ქონდეს იმის შესაძლებლობა და იმედი, რომ შენ სათქმელს უკვე შენი არ ყოფნის დროს ისინი მიიტანენ შესაბამის ოფისებსა და ორგანიზაციებში. ბუნებრივია, ძირითადად საუბარი შეეხებოდა უსაფრთხოების გამოწვევებს, რომლის წინაშეც არის ჩვენი რეგიონი, არამხოლოდ საქართველო. საუბარი იყო საქართველოს მონაწილეობაზე ავღანეთში, ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში და ბუნებრივია რუსეთზე. მთავარი აქცენტი ამ დისკუსიის მდგომარეობდა იმაში, რომ რაც შეიძლება მეტად შეგვაიარაღონ არგუმენტებით, სტრატეგიით, გეგმით, რომელთაც უნდა მოქმედებდეს საქართველო აი ამ მთავარ საფრთხესთან, რუსეთთან გამკლავების გზაზე. ისევე როგორც პირიქით ჩვენგანაც სათხოვარი სწორედ ის იყო, რომ მათ ფასილიტაცია გაუწიონ ჩვენს არგუმენტებს, ჩვენს მოთხოვნილებებს, საქართველოს უსაფრთხოების და თავდაცვიანობის ამაღლების ამოცანებს ამერიკაში გადაწყვეტილების მიღებით.